ახა მინ გარო ყვარაზეთ კითხო ორი სიტყვა ხო ის სასწაულებს აკეთებს თამასობაში მითხარი რა ფენომენია ეს ბიჭი ესე ყველა რომ ამაყობთ მისი დიდი პატარაა ჩემი შვილიშვილები ფორმით დადიან ყვარასის სკოლაში გუშინ რაღაცა ინტერვიუ ქონდა შოთის და რა 2-3 დღის წინ და ესო ალბათ საქართველოსიო ერთ-ერთი თემაო რაზეც ყველა თაფდებაო არავინ არ დაწესებული შავი ლურჯი ცისფერი მწვანე ანუ არ არსებობს ფენა საზოგადოება სადაც რომელიმეს განსხვავებული აზრი ქონდეს ფეხბურთი არის რომელიც აერთიანებს ფეხბურთი გამარჯვებული წარმატება სპორტი აი ძალიან აბნია ფეხბურთი ძალიან მასობრივია და აქედან გამომდინარე სხვა ემოციებია და საბედნიეროდ ყავს ახლა ფეხბურთელი. არა, ისი ბოლო ხანებია ძალიან ისე გამოგდის ცოტა, რომ ამ გასაგებია, რომ ალბათ ძალიან თვალშისაცემია ხვიჩა, მაგრამ ძალიან კარგი ფეხბურთელები წამოვიდნენ ახალგაზრდები, რომელიც თქვა ერთი აგერ საფრანგეთში ბორდოში თამაშობს დავითაშვილი ძალიან წარმატებული, აგერ ჩვენი ვიჭები სამი ერთად კაშია კანკავა და ჩაკვეტაძე თამაშობენ ერთად და საკმაოდ წარმატებით არიან ფეხბურთელები, რომლებიც თამაშობენ ნაკრებში და ეროვნულ ნაკრებში და შესაბამისად ისინიც ძალიან კარგ ფორმაში არიან ახლა, ხო, და ძალიან კარგი საცემია, რა თქმა უნდა, მამარდაშვილი, რომელიც ვალენსიაში თამაშობს და რატომღაც მესმის მე ძალიან ალბათ რომ რაღაცას ვიძახი ხოლმე მეკარე რახან არის ვითომ გოლს რო არ აგდა ამდროს ერთ-ერთი სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი თამაშობს ესპანეთში ალბათ თუ პირველი არა მეორე სოფლიოს დონის ჩემპიონატია და თამაშობს უკვე ამდენი ხანია ძირითადში რა თქმა უნდა ძალიან მაღალ დონეზე და მათი არ დასახელება ხოლმე არა რა თქმა უნდა არა ჩვენ ყველა ნუ რასაც ქარიზმატულია ყარა ეთყობა რაღაცა აქვს ისეთი რომელიც სხვა ის აქვს ანუ მისი პოზიცია ძალიან თვალშისაცემია და თამაშის სტილი ხა როდესაც კაი დამცველი ხარ კარგი და კარგი თავდასხმელი მაინც თვალში ხვდება მისი ვთქვათ საგოლე პასები ის ვთქვათ დრიბლინგი და ნუ რა თქმა უნდა გოლიც და როცა დამცველი ხარ მაგდენ ჯერ კაცს ვერ ატყუებდო რომ ნუ არ არის შენი საქმე გოლს ვერ შეაგდებ შესაბამისად იმიტომ რომ შორს ახალ ან აგდებ წელიწადში 2-3 გოლს და ეს როცა 20-20 აგდებს და უშო და შესაბამისად მეტად გიხდება ამ პოზიცია ესეთია რა ყოველთვის თავდასხმელი უფრო თვალში საცემია